ცხრაჯვარის მადლი შეგვეციოს ამ სიტყვებს ხშირად ჩვენი მხარის მცხოვრებთა სუფრაზე ოკრიბაში თუ გაიგონებთ. ოკრიბლები ხომ ტებულის სადღეგრძელოს ცხრაჯვარის სალოცავის თამადობით ამბობენ. ყველაზე გავრცელებული გადმოცემის თანახმად მრავალი წლის წინათ სოფელ ძიროვანში მამულიშვილების სრულწლოვან ასაკს ვერ აღწევდნენ. ისინი სხვადასხვა ავადმყოფობებითა და უბედური შემთხვევებით იღუპებოდნენ. სოფლის მოსახლეობამ კი გამოსავალი ღმერთის ერწმენაში დაინახა და სოფლის ყველაზე მაღალ ადგილზე ცხრაჯვარის მთაზე სალოცავი ააშენა. სალოცავის მშენებლობას დიდი დრო და ძალისხმევა დასჭირვებია, თუმცა მას მერე რაც სალოცავი აშენდა და სოფლის მოსახლეობა მასში ლოცვა დაიწყო, ძიროვანს მამულიშვილი გაუმრავდა. ყველას მოლოცავთ დღევანდელ დღეს ცხრაჯვარის დღესასწაულს, წმინდა დღესასწაულს და აქ ყოველწლიურად მოვალია ყველა ფორჩხიძე და ძიროვანელი, ვინც არ წასული, ყველა უნდა მოვიდეს და დალოცოს როგორც სოფელი, ისე გვარი და მადლობელი ვარ ღმერთის, რომ ჯანმრთელობა მაქვს და მოვდივარ ყოველწლიურად. დღევანდელ დღეს მივლოცავ სრულიად საქართველოს, განსაკუთრებით ტყიბულ ქალაქს, მთელ ტყიბულის ოკრიბას, ერთი სიტყვით ცხრაჯვარობის დღესასწაულს დაიფაროს უფალმა და იხსნას ყოველგვარი განსაცდელისგან. დღევანდელი დღის მადლი შეგწეოდეთ, ცხრაჯვარის ხატი შეგწეოდეთ ყველას, მთელ საქართველოს, განსაკუთრებით ძიროვნებს, მათი სალოცავია. ჯანმრთელად კარგად ყოფილიყავთ და შეძლება ქონოდეთ აქ ამოსულიყავთ. პირველად არა ვარ ნამდვილად, მაგრამ 1-2 წელი გამიცდა და დღეს შევძელი ღმერთისნებით ამოვედი. ყოველი წლის მაისის ბოლო შვიდეულს ძველი სტილით შაბათ დღეს ძიროვნელებთან ერთად დანარჩენი ოკრიბლებიც აღნიშნავენ ცხრაჯვარობას. უკვე წლებია ამ დღესასწაულზე მრავალი მორწმუნე მიდის სალოცავზე და წყალობა შესთხოვს. სანთლებს ანთებენ და აღთქმის შესასრულებლად შესაწირსაც ძირავენ. ტრადიცია არც წელს დარღვეულა და 7 ივნის ცხრაჯვარის სალოცავზე უამრავი მომლოცველი მივიდა. ამ დღეს ტყიბულის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიის წინამძღვარ მამა იოანემ მთის წვერზე პარაკლისი ჩაატარა და იქ მყოფი ყველა ადამიანი დალოცა. მინდა რომ დღევანდელი დღე მოგილოცოთ ყველას. მადლობელი ვარ ღმერთის, რომ ამომძანით აქ და მოგვეცა საშუალება იმისა, რომ ვიღებთ და მთელს ტყიბულის მოსახლეობას და მთელს საქართველოს ულოცავთ ამ ცხრაჯვარობის ძიროვნის კურთხურს დღესასწაულს. მეთქვა დაგლოცოთ, მეთქვა თქო ღმერთს და ცხრაჯვარის მადლობთ. ჩვენი საქართველო გაამთლიანოს და გააძლიეროს. და მივლოცო მრავალი ასეთი ლამაზი დღე, ცხრაჯვარობა, მაისობა ჩვენ ტყიბულელებს, ჩვენ ქალაქს ყველას დავლოცავ. ღვთისმადლი გვფარავდეს უფალი თქვენსკენ. გაიხარეთ უყველა დიდხანს სიცოცხლეთ და ბედნიერად იყავთ თქვენ ოჯახთან ერთად. დღესასწაულზე ყოველწლიურად ჩვენი კუთხე უამრავ სტუმარს მასპინძლობს. ტყიბულში ცხრაჯვარობას წელს საკმაოდ საპატივცემულო და წარმომადგენლობითი სტუმრები იმყოფებოდნენ. სალოცავისკენ მიმავალი გრძელი და რთული გზა ამ დღეს საქართველოს პარლამენტის წევრმა, ტყიბულის მაჟორიტარმა დეპუტატმა ელისო ჩაფიძემ მეუღლესთან ერთად გაიარა. სალოცავზე ამ დღეს იმყოფებოდა ასევე ტყიბულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე გოდერძი ცნობილაძე. მათ სალოცავზე სანთლები დაანთეს და ოკრიბელ ხალხს ცხრაჯვარობა ტყიბულის ყველაზე მაღალი ადგილიდან მიულოცეს. ძალიან დიდი ძალა და მადლი აქვს ამ სალოცავს და მე ვისურვებდი, რომ ყველა ადამიანი აქ ამოსულიყოს, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რა ფიზიკურ მდგომარეობაში ხარ, ღმერთი გაძლევს ძალას, რომ მიხვიდე ბოლომდე და დაგლოცოთ ღმერთმა და ჯანმრთელად გამყოფოთ და კარგად გამყოფოთ და კიდევ ერთხელ ყველა შესრულებოდეს თავისი სურვილები. დაეფაროს ჩვენი ძიროვანი, რომელთანაც არის ყველაზე ახლოს ცხრაჯვარი. ჩვენ ასევე გვაქვს ძალიან დიდი სურვილი, რომ აქ პატარა საყდარი აიგოს, სადაც ადამიანები უფრო თავისუფლად შეძლებენ სანთლის დანთებას. მინდა მიულოცო სულითა და გულით მთელ ტყიბულს, მთელ ოკრიბას დღევანდელი მაისობის ულამაზეს დღესასწაული. ცხრაჯვარის წმინდა გიორგის ძალა და მადლი ფარავდეს ჩვენს ოკრიბას, ჩვენ საქართველოს და ყველა ტყიბულს. შეწეოდეს ჩვენი სალოცავი მთელ ოკრიბას, მთელ საქართველოს, გაბრწყინებული, გახარებული. დიდი იმედით ძევს ვამყარებ და იმედები აგვისრულოს ღმერთმა. ხსოვანებული ვარ ამ ღირსშესანიშნავი ბუნებით. ძალიან მომწონს პირველად ვარ და იმედია კიდე ხშირად ამოვარ. და ღმერთმა დაგლოცოთ, გაგაძლიეროთ და მრავალს დაესწარით. გილოცავთ წმინდა გიორგის დღესასწაულს, ცხრაჯვარის დღესასწაულს და მრავალს დაესწარით. პირველად ავარ და ნახო ცილელად.